აი ესე ხდებოდა, როცა GPS-ი არ იყო გამოგონებული. აჰა. აა, ბოდიში ლირიული გადახვევისთვის თუ გადაცემაში არ ჩასვა, მეც ისე ნიკოს ამბებში ჩამისვი რა. გამოგიგზავნა თამუნა მაღაზე, მაუ რა, რა, ისა და მოგონილია ეს. მე პროდიუსერი ვარ. თავისი რა გადაცემა პროდიუსერი. აკუია მონტაჟი. ისე რა, ხო ხუმრობ და თავში თანხული. ისინი უნდა და ის მუსიკა მიადე და სანობილი ისა ბანკი არისო ადგილიო სადაც უნდა დაამტკიცო რომ არაფერში ფული არ გჭირდება რომ მოგცემ ფული. მე მაგათათ ეგრე გავაკეთე და მომწეს. ინტერნეტის იუმორი შემოგდავასა რა. ეს ადრე ახალც ვაგონებთ ინტერნეტის იუმორი. ძველად რო მოდელება იმი. კიდე ვაპირებ ინიანგის იუმორი იქნება. კედერის კედე. კედე დი ჩამისრი. კედე. ყველა რაღაცებს ისურის ხო რაღაცა ჩამისრი. საცვავს, დილასვავს, საკაიფო არხი ავაგორე. ის გამოჭრილები ვიცი, მაგრამ კედერზე რას აგორებ? არხის გამკეთებელ შენ არხა, შენ უფრო ალბომი. ალბომიც ძველი გაგები. რო ჩააწებოს ძველი გაგები. ერთბარიუმი. ერთბარიუმი. გადავდივართ ჩვენი განაცემის მესამე ნაწილზე და გიორგი იქნება მესამე ნაწილის თავკაცი. თავკაცი. რამევალება. უნდა გამოაცხადო რა ნაწილია და უნდა წაიკითხო რაც გევალება. რა ნაწილია? მესამე ნაწილია, სადაც კაცების ფანჯგუფში გადავხედოთ ბოლოს რა ხდებოდა. ჩვენი განაცემის მესამე ნაწილში შემოგთავაზეთ რა ხდება კაცების ფანჯგუფში. რატო არ გქონია რომ ჩემი ნაწილი ამოიჭრება? მაიც რა. არა ეს რომ დარჩეს თუ ამოიჭრა, გადამიდე. ამ ყველაფერს აკეთებ. გადამიდე საღამოს მომ. ეს საჭი გამოვიქე. გადამამუშავებელ ქართულ. რაღაც აიბე. კაცებს რო ჭე ხის წეში ეჭრიან და აი სამკუთხედებად რო არის წეში. ათხოდები რომ მე. ხო, აი ის რომ მიაქრო. ახლა დაუწვავ სა. ხო, ხო, ბუხარზე რო დაწვას რა. და ეს კამათი თუ ამოიჭრა. თუ გადაცემაში არ დაგჭირდა რა. ეგეთ თანამშრომლებს ხო ყავდა რეკვიზიტები რომ მიქონდათ სახლში ან რაღაც. ხო, ამას ისინი მიერა მიჭერი რა, რა თუნდა. არა, თან არ მიაქვს, ის უგროვებს. არც მიაქვს. ის უეკავს გაიწო კომპიუტერი მომაშორე ესე. კაცების კლიპები არის ესეთი არხი. და იქ არის სამ ტანცუიმ სამ პაიომ. იქ არის. რა მაგრამ რასაც უაგროვებ აქ? აი არა მაგამდენი დრო დავიწყოთ. მიდი. კრაშმა ახალ შეყვარებულთან ერთად დადო ფოტო ჩემი მეგობარი. მე. მოგძალ განცირული ფოტო არის. რა ხდებოდა? აა ხო, ბიჭო ვერ ვიტან ამ რაღაცა მოტეხილობა სიცხლებზე რო ყვებია. იმას აკეთებს. სამომიჭი. უკვე ის ამაზე ჩალეჭავს. რა არის? უკვე ანუ უკვე თამაშობს. ხო. აი, გადახედავს დღეს რა მჭირდება, დაჟღანული ისინი მჭირდება და აი. პატარა ესა რეჟისორი ყავს აყვანილი და კი, კი. ეხა კრაშმა გამარკვიეთ რა. არა, სხვათი შორის მაგარი მეთოდი. ის ჩამს. სხვათი შორის მაგარი მეთოდი იმ დრო ვაკანსი. ჩამსია ტუალეტში ხიდია. არა, ვაცლი. კარგი მეთოდია. არაფერს აღარ გეტყვი. ჯანე, და ის რატო არ თქვი, ვინ წარმოგვიდგენს ამას? სხვა იეროგლიფი. რა ვიცი ვინ არის, არ ვიცი რა ენა. აი ეს ის არის, ჩინეთის იმ ხდომაზე რო გაათრიეს. ხუძინდაო. ხუძინდაო გაიყვანე? ბიჭო, რაღაც აუჭდა ჩვენ არხს. შემორცხვა რო ესე მოგეკეცით. კი, მეც ბოდიში. ხო, მაპატიე. ეს ამომიჭერია რო კეთილი ვარ. ზდდიზოდია. სათავეს აქ. არა, ნუ შენს გამო გამიცდიდი. არა, რატო იქ იყო კაცო? წაუჯანელა. მე დადებით კონტექსტად მომხვდა ყურში. ცხოვრება ტვირთია ირაკლი. ცხოვრება ტვირთიაო. სიბძნეები. აუ, მიმამთავროთ ახლა ეს თორე აშვებულია. ახალი ჩენელი გახსნა. სიბძნეები. ბოთორა და სულხან საბა.